გამარჯობა, მე ვარ ანანა და წელს YouTube-ზე 100,000 გამომწერზე ავედი. ხო და ეხლა ერთად გამოვყუთოთ და თან ისეთ რაღაცებს მოგიყვებით, რაც არასდროს არავისთან მომიყოლია. მანამდე გამომიწერე და საქართველოში მონეტიზაცია 10%-ით გაიზრდება. აი მიზილ ვარ ბათონი, ესე გამიყურება. ძალიან მაგარია. ძალიან მიხარია. სარკეში შემიძლია ვყურო ჩემ თავს. ეხლა მოგიყვებით ჩემს YouTube-ზე განვლილ გზას. მე ვარ ანანო. YouTube-ზე შეგიძლიათ მიპოვოთ როგორც ანანო თოთიაური. დავიწყე ბიზნესს ჩემი ძველი ტელეფონით და ლეპტოპით, რომელსაც 10 წუთიანი ვიდეოს დასარენდერებლად ჭირდებოდა მთელი დღე. ამიტომ როდესაც ვიდეოების დაექსპორტება მჭირდებოდა, ლეპტოპს მთელი ღამით გარეთ ვტოვებდი, რომ არ გადახურებულიყო. მე ვარ ანანო და როდესაც ჯერ კიდევ არ იყვნენ კომპანიები YouTube-ზე რომ სპონსორობა გაეწიათ, მაშინ ერთ-ერთ კომპანიას დავუკავშირდი, რომელიც ჩემი აზრით იდეალური იყო ჩემი კონტენტისთვის. და შევთავაზე, რომ მოდი ვითანამშრომლოთ ერთ ვიდეოზე. გამომეხმაურნენ, დამიბარეს თავიანთ ოფისში, 3 საათიანი შეხვედრა გვქონდა თანამშრომლობასთან დაკავშირებით, დამთანხმდნენ და ეს იყო ჩემი პირველი 60 ლარიანი ბარტერი, რაც კი გავაკეთე. ეხლა ძალიან ცოტა ჟღერს რა 60 ლარი ბარტერი, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ საიდანღაც უნდა დაიწყო რა. ხო და დავიწყე. შემდეგი ჩვენი ბარტერი უკვე სხვა კომპანიასთან იყო 150 ლარად და ესე ვითარდებოდით, სანამ პირველი ოფიციალური რეკლამა არ გავუკეთე. ტექნიკის რეკლამა იყო, როგორც მახსოვს და აი მართლა სახე გავიძრე. უმაგრესი ვიდეო გავაკეთე ჩემი აზრით. ის ვიდეო მთლიანად თავიდან გადამაღებინეს, იმიტომ რომ ფონზე ჩემი ფარდები არ მოეწონათ. მოკლედ მე ვარ ანანო, რომელსაც თავიდან უნდა დაეწერა, რომ ანანო არტი, ანანოს journey ან რაღაცა ეგეთი მსგავსი. მაგრამ 6 წლის წინაც კი ვფიქრობდი, რომ იცი რა, მოდი ანანო თოთიაურს დავიწერ, იმიტომ რომ ერთადერთი ჩემ ცხოვრებაში რაც არ იცვლება ვარ მე. გავიარე ალბათ 10 მიმართულება მაინც და მოვედი ახლა იქამდე, სადაც ახლა ვარ, აც უკვე 102,000 გამომწერზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც ან მიყურებდით, ან გაკვირით გაქვთ ჩემი ვიდეო ნანახი, ან გამოწერილი გყავართ, ან ეხლა უნდა გამომიწეროთ. თუ მე მაინც გამიღიმები ხართ ოდესმე, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ემოციური ეს ყოველივე ჭეპტები და აც უკვე ჩემი სილვე ბათონით შემდეგი milestone-ი იქნება 1 მილიონი გამომწერი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხარბები და ერთ ადგილას არასდროს ვჩერდებით. აბა თქვენ იცით. მუა.